მწერალი ვერიკო ტურაშვილი მაყურებელს ჯერ კიდევ ქართული ესტრადის აყვავების ხანიდან ახსოვს. შემდეგ სამამულო შოუ ბიზნესისათვის სხვა პირადული მიზეზების გამო ის სცენიდან და ეკრანებიდან ერთდროულად გაუჩინარდა. ჯერჯერობით უსახელო სიმღერა ვერიკომ 3 წლის წინ მოისმინა. მისი ავტორი ბიბი კვაჭაძეა. ვერიკოს ინტერვიუში სიმღერის შინაარსის გადმოცემაც ცოტა არიყოს და გაუჭირდა. თუმცა გაგვიმხელა რომ ისტორიის მქონე ტექსტსა და მელოდიაში ბევრი საერთო ნახა საკუთარ თავთან. ბიბი კვაჭაძეს ეკუთვნის სიმღერაც და ტექსტიც. სიმღერა არ იყო მაშინ როდესაც ეს დაწერა, რაღაც უბრალოდ ცეთი პატარა ჩანახატები თქო და მელოდია გაკეთებული და როდესაც მომასმენინა, ეს იყო დაახლოებით 3 წლის წინ, ძალიან მომეწონა და სულ რაღაც რამდენიმე თვის წინ ჩაიწერა ეს სიმღერა სიმღერად უკვე. ამ სიმღერაში არის რაღაც ისეთი, რაც ძალიან ვიგრძენი ხო და ძალიან ჩემია. სათაურიც სიმართლე გითხრათ არ ვიცი, ეს სიმბოლურად ქვია სევდა, მაგრამ შეიძლება არ დარჩეს ეს. რეჟისორების ამპლუაში დაჩი დარჩია და ბასე სამხარაძე არიან. დუეტი, რომელიც უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში უკვე მეორე კლიპს იღებს, თუმცა ამ სფეროში გამოცდილება დიდი აქვთ. როდესაც მოისმინეს ეს სიმღერა, ძალიან მოეწონა და პრინციპში ამათი იდეაც იყო, რომ ამ სიმღერაზე სასწრაფოდ გადაგვეღო ვიდეო. ომარა ისინი, ალბათ მე ისე ვისე რაღაც არააქტიურ მდგომარეობაში ვიქნებოდი და მადლობელი ვარ ამ ორი ადამიანის. სიმღერა ძალიან ბევრს მოგონებს და ძალიან ბევრს მოგონებს, ვიზით მოისმენს. სიმღერაში მომეწონა ის, რომ სიმღერა არის ძალიან მელოდიური, არაქართულია და არასტანდარტულია. თბილისის ერთ-ერთ კერძო სახლში რეტრო აურა სუფევდა. ის სავარაუდოდ ვიდეოშიც პოვებს გამოხმაურებას. კლიპი იქნება როგორც სიმღერის ნოსტალგიური, ცოტათი მინორული. მაქვს აი 4 ტიპის ქალი ნაჩვენები, ესე ფიქრობ, რომ გვინდა ვაჩვენოთ რამდენად გამოგვივარდი. 2 ქანდაკია, ერთი აქ არის ძველი, ოღმოკიდებული, ერთი იქ არის მოთავსებული, ერთი ვერიკოა და მეოთხე მონაწილე. ორი სახე და მეოთხე მონაწილე არის ჩვენი ჯგუფი. მეგობარი, სახიობი თამარ კუჩიძე. გვინდა ყველანაირად გავცდეთ მწარე განცდას. ანუ ეს უნდა იყოს აბსოლუტურად ზედაპირული, მაგრამ ღრმა. ჩვენის გადაგვრჩენია დაველოდოთ რეჟისორების თქმით ერთდროულად ზედაპირულ, თუმცა ღრმა ვიდეოს ქალის განცდების შესახებ, რომლის ავტორიც მამაკაცია.